მოლოდინებიქო. რა მოლოდინები? სამსახურები ნახოს ხალხმა. თავისუფლობა იყოს. დება. გამოკეთდება, პარა იქნება, შვილო ასე არტავა. ასე არტავა, რა მოგვიტანა ივანიშვილი, მითხა. რა მოგვიტანა, დაგვაქცია, მიწას გაგვასწორა. მიწას გაგვასწორა. იგი ძინერაგულნაბიჯია, მოყოლა არჩინები. ძინერაგულნაბიჯი და წინმედივარ და მიწეს ქვანა. რას დაუჭირებ ფაქტში? აა, უცნაურს. ეს სადა თავისუფალ დემოკრატიის არჩენეს, რომ ევროკავშირის წინ ვიბძოლოთ, რა ვიცი. დოლარისა ისა სუგრაფერ გლეხებს მიხედონ სოფლის მეურნეობას ყველა გაჭირებულია თუ ჩემი აზრით ხალხის სამსახურში უნდა იყოს რა თქმა უნდა პრეზიდენტი დანარჩენი პრეზიდენტმა გადახედოს თავის თავს და ხალხს ისე მიხედოს თავისუფალ ქვეყანას რა ვიცი სიმშვიდე იყოს რა ვიცი ბავშვების მომავალს რა ვიცი რავი მომავალი თავის კარგ მოთხოვნებს იყოს მშვიდობიანი არჩევნები რა ვიცი მეტი რა ვთქვა რას მიეც თქმა ну вахла оцнебис танашемце вар да იყოს მშვიდობიანი არჩევნები მეტი აღარაფერს აღარ ვიტყვი რას მიეცით ხმა ქვეყნის მშვიდობასა ნუ ყოველიყოს ქვეყანაში მშვიდობა საქართველოს გაერთიანებული ყოლა კაი მომავალი მეტანოს ქვეყნისთვის